სამამშვიდობისა. სამსაათსა და ერთ წუთზე მატარებელი გავიდა სადგურწერეთლის მოედნისაკენ. სამსაათსა და ორ წუთზე იმავე ხაზზე გვირაბი და გამოჩნდა მატარებლის მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით მომავალი პროცესია. ლიანდაგზე აქლემების ქარავანი მოდიოდა. გლარჩიშფოთეთ, არაფერი ისეთი დღეს არ მომხდარა, მაგრამ ეს არის ნაწყვეტი, ალბათ, ვისაც უყვარს ლიტერატურა, ეს არის ირაკლი ლომოურის ცნობილი მოთხრობა, რომელმაც მე დღეს გამახსენა ის ძველი დრო და ხა თუ ამეთალი პოლიტიკური შეფერილობით არ და შეფერილობას არ მოძებნიან, კარგი დრო და საერთოდ გამახსენა ის დრო, როდესაც ჯერ კიდევ წიგს რო წერდა ადამიანამ მითხობეთ ეს კარგ წიგს რო წერდა, იმას ჭკუა მოეკითხებოდა. დღეს სამწუხაროდ ხშირად ხდება, რომ წიგნის უწიგნურობა ითვლება სწორედ ჭკუა საკითხობის მთავარ კრიტერიუმად. სამამშვიდობოს საკითხი კიდევ ერთხელ და ჩვენ დღეს კონსილიუმში ვისაუბრებთ ერთ ძალიან სერიოზულ პრობლემაზე, რომლის გარეშეც და რომლის მოგვარების გარეშეც ყველა სხვა პრობლემის მოგვარება ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება. კერძოდ საქმე ის არის, რომ ალბათ ყველა ვაკურდებით და ცოდვა გამხელილი ჯობია, რომ ფაქტობრივად ნაპრალი არის საზოგადოებაში გაჩენილი ადამიანები, რომლებიც ცოტა ხნის წინ, ნუ 10 წლის წინ, 20 წლის წინ ერთად მოღვაწეობდნენ უნივერსიტეტში, ქარხანაში, სოფელში, მინდვრად, პოლიტიკაში, ქუჩაში და ასე შემდეგ. დღეს რაღაცნაირად თვალს ადიდებენ ერთმანეთს, ხშირ შემთხვევაში მოღალატეებსაც აცხადებენ ერთმანეთს და რაც კიდევ უფრო უარესია, რაღაც სიებში შეაქვთ ერთმანეთი და აგარიშტორებას მოითხოვენ მათგან. ეს რასაკვირველი არ არის მხოლოდ ცალკე კერძო რამ შემთხვევა, ეს გარკვეულად თქვათ, ეს შეიძლება რაღაც ფსიქოზიც არის, ეს არის ცუდი ფსიქოზი და რასაკვირველია ასეთი პრობლემით შეპყრობილი ქვეყანა და ასეთი პრობლემით ასე ვთქვათ დასნეულებული საზოგადოება ბუნებრივად ვერ გაამართლებს იმ დევიზ და იმ გერბზე ჩვენს აღწერას, რასაც აღწერია ძალა ერთობაშია. ეს არ არის ის ერთობა, რომელსაც რაიმე ძალა მოაქვს და სწორედ ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები კიდევ ერთხელ თუ მწერალი ირაკლი ლომოური და ჟურნალისტი თამარ ადორნელი, ძალიან საინტერესო ადამიანები. ირაკლი, ესეთი შეკითხვა მინდა და ჩვენ ესე ვთქვა დღეს ისედაც არ ჩვევია, მაგრამ არ იქნება რაღაც განსაკუთრებული რამ კლიშე, მაგრამ სწორედ დათელი რა პრობლემაზეც საუბრობთ, ჩვენ გადაცემაზეც საუბრობდით და პირველი, ვის მიიჩნევს ხელისუფლება წესიერ მოქალაქედ? აი ამ კრიტერიუმით ხელისუფლება არის ყველაფრის განსაზღვრული, მას უნდა რომ მეტრი იყოს. ვინ არის წესიერი მოქალაქე? პირველ რიგში მადლობა ასიკო მოწვევისათვის. კითხვა პასუხს თავისთავად შეიცავს. ფენს იცი და მაყურებელმაც ალბათ და ყველამ იცის, რომ წესიერი მოქალაქე არის ის, ვინც მხარს უჭერს პრეზიდენტს. უწესო და მოღალატე არის ის, ვინც ვისაც თავისი აზრი გააჩნია და პრეზიდენტს არ უჭერს ხარს ბრმად. ხო და ეს არის როგორი სიტუაცია? ეს არის ტოტალიტარული აზროვნების დანერგვის მცდელობა. ტოტალიტარიზმი პოსტმოდერნული ეპოქის განსხვავდება იმ კლასიკური ტოტალიტარიზმისგან, რაც ვიცი თქო ორველისგან, რაც იყო სტალინის და ჰიტლერის დროს და მაოს დროს, როცა ცდელობა იყო სრული ტოტალური კონტროლის, ყველაფრის კონტროლის. ეხლა მარტივად შეიძლება ადამიანმა თვითონ გაუკეთოს თავის თავს დაპროგრამება, იმიტომ რომ წინასწარ იცის რა კითხვაზე რა პასუხი უნდა გასცეს, რომ იყოს ლოიალური და პატრიოტულად განწყობილი მოქალაქე იმ საზოგადოებაში, სადაც მისი მოქალაქეობა ფასდება კონკრეტულად ერთი პიროვნების პრეზიდენტისადმი დამოკიდებულებით. თუ მე პრეზიდენტს ვაკრიტიკებ, უკვე მისი მტერი ვარ და თუ მტერი ვარ, უკვე მოღალატე ვარ და თუ მოღალატე ვარ, ესე იგი რუსების აგენტი ვარ. ხო და ეს არის უბედურება. და აი ამაზე მოდი ვიკამა თუ და ვიმსჯელო და რაღაცა დიაგნოზი უნდა დავსვათ. რაღაცა გამოსავალი ცდელობა უნდა იყოს. გასაგებია პრეზიდენტის ერთგულება, მაგრამ მე ვფიქრობ ეს ერთ-ერთი ნიშანია თამარ. აი რა არ უნდა თქვას ხელისუფლების მომხრე და წესიერება მოქალაქე, თქვათ შეიძლება. აი მაგალითად შეიძლება მოწეს ხელისუფლების მომხრე და წესიერება მოქალაქე, თქვას. იცით ჩვენს ქვეყანაში ტელეფონებს უსვენენ. ეს შეიძლება რომ თქვას ხელისუფლების მომხრე. წესიერება მოქალაქე მოწესრავს პასუხი. აი როგორ რაღაცა ყველაფერი შეიძლება გაამართლო. ანუ როდესაც ადამიანი რაღაცას ამბობს ხმამაღლა საჯაროდ. ჩვენ საჯარო სივრცეში. საჯარო სივრცეში. ხო ის ამბობს, ეს ასეა, მაგრამ იმიტომ რომ აი ყველა ახსნა დევს აი იმაში რატომ.
ხო? იმიტომ რომ 40 კილომეტრში ჯარი, ამით ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება აიხსნას. მე ვფიქრობ, რომ ბევრი ადამიანებისთვის, რომლებსაც ჯერათ რომ კი შეიძლება ტელეფონებს უსმენენ, მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ნუ დაუშვათ ტელეფონებს უსმენენ, მაგრამ ეს არაფერია იმასთან შედარებით, რომ 40 კილომეტრში დგას. წესიერმა მოქალაქემ უნდა თქვას, რომ ჩვენთან ტელეფონებს არ უსმენენ. ეგრე უნდა თქვას. მე ვფიქრობ, უნდა თქვას, ნუ კი შეიძლება უსმენენ, მაგრამ თუ უსმენენ, ეს უკვე დანაშაულია. მოგხსენიათ, რომ წესიერ მოქალაქე ტელევიზორში რომ ამოდგა, პროკურატურის მაფატი სანქციის გარეშე ჩვენთან არ უსმენენ არავის. არა, ვინ მოგახსენ? მოგისმენიათ, რომ მე ალბათ რაღაც უფრო კაი აზრის ვარ წესიერ ადამიანებს. არა, წესიერი ექსპერტები რო არიან ჩვენი, ესე თქვა დავარქო, წესიერი ექსპერტიზა მოგისმენ. კარგით, მეორე, შეიძლება რომ წესიერმა მოქალაქემ თქვას, რომ თეფშებს ვაყადაღებენ, ეს ცუდია. ხელისუფლების მხრიდან. კი, შეიძლება თქვას, იმიტომ რომ 40 კილომეტრში რუსები დგანან და აი მაგ. არა, ვერ თქვა კითხვა ცუდად რომ ხელისუფლებას ვის მიაჩნია წესიერ მოქალაქე, მან შეიძლება თქვას, რომ თეფშებს დაყადაღება ცუდია. ხო არა, მოთ არა ხო. ხო, ამას ვერ იტყვის. კარგით. მე რატო? უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ აი იქ რო 40 კილომეტრში დგას რუსები, ხო, ამით ყველაფერი შეიძლება გამართოს. ამას ვერ გეტყვის, გადაცემის შემდეგ აქ რო იყოს, მე გეტყვი და ამას ვიტო ამობ, განა არ ვიციო რომ თემშებს დაყადაღება ცუდიაო, მაგრამ ასე ვიტყვიო. ამ შემთხვევაში ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ამას ჩვენი მტრები გამოიყენებენ. ანუ მე ვამბობ, რომ გამეთელები რაღაც. აი ლოგიკა, ხო. მაგალითად. რა დროს თემშებია ეხლა? მე რო ფიქრობდი, აი როგორ ჩურჩხელაზე აკიძული, არის რაღაც აუცილებელი. პრინციპები თუ აუცილებელი რაღაც საქმელი, რომელიც ან აუცილებლად უნდა თქვას ხელისუფლების წესიერმა მოქალაქემ, ან აუცილებლად არ, მაგალითად, სასამართლო თავისუფალია თუ არა? რა სიტყვის ხელისუფლების წესიერმა მოქალაქე? აი კროიჟდეს ახლა ჩვენ გვერდს. თავისუფალი. თავისუფალია. ესე იგი ესეთი აუცილებელია. მაგალითად, ვინ არის ზობერ სტურუა? ჩატლახი. აგა შენობეთ. და ნუ ესეა. ну მე ვიტყვი ბოდიშ მაგრამ არ ვეთანხმები გასაგონი არა წესიერი მოქალაქე ესე იტყვის ის ვინც იცის რომ რობერტ სტურუ არის მოღალატე და მე ვიცი რომ რობერტ სტურუ არ არის მოღალატე პირიქით არის მართალი ანუ ეხლა მე ის გვიმართლო აქ სახიბად არ არის თამადა ეხლა შეთამილა გითხო რას ნიშნავს როცა ადამიანები რომლებიც ერთმანეთს არ იცნობენ შეიძლება ხშირ შემთხვევაში უცებ დგებიან რაღაც ბიზნესის გამო აღმოჩნდნენ არა მხოლოდ ღირებულებათა ერთ სისტემაზე რომელ ზოგად ღირებულებათა ერთ სისტემაზე როგორიც არის სიკეთის გაგება, ვთქვათ, ვაჟკაცობის გაგება, სტუმართმოყვარეობის გაგება, არა, უბრალოდ დეტალებში და სახელ და გვარებში და პერსონებშიც კი უცებ აი ესეთი დიდი massa თუ რაღაცნაირი რაოდენობა ადამიანისა სიმრავლე მათი უცებ დგება აბსოლუტურად ერთ ჭკუაზე. და ერთ დამოკი რას ნიშნავს ეს რატო იგი არიან ესე შეკრულები? შეკავშირებულები ეგ არის პარტიის, ეგ არის ყველანაირი დაჯგუფების თუ სისტემა მოითხოვს მაგას, სისტემის მდგრადობა. აი თუ სისტემა გრძნობს რომ მას არ შეუძლია იარსებოს ტოლერანტულ სივრცეში, ანუ რაღაცას კარგავს, ანუ აღარ არის მდგრადი რა, ის იწყებს აი თავისი ნუ წევრების ასეთი სახით თავისთავთან დაკავშირებას, რომ შენ ხარ აბსოლუტურად ლოიალური ჩემს მიმართ. თუ არ იქნები ლოიალური, მაშინ შენ ხდები ჩემი მტერი. და თუ შენ ხდები ჩემი მტერი, შენ გექნება უსიამოვნებები. აი, რაღაც ამ ლოგიკაში ხდება ის, რაზედაც სახალხო. კი, ეხლა შეიძლება ესე თქვა, რომ კი ბატონო, ხარ ასეთა სხვადასხვაობა. ასეთა სხვადასხვაობა და ჩვენ ესეთ აზრზე, ნუ ესე თქვა, მოხდა ესე და დავდეკით ყველანი საკუთარ აზრზე. ჩვენთვის ეს არავის არ უგზადებია. ჩვენ ჩვენით მივედით უყველა ეს ადამიანები სერიაც დაემთხო და ნომერი ჩვენ აზროვნებაში ყველანი მივხვდით რომ დაწყებული აქედან დამთავრებული ანიდან ხუემდე ყველა პუნქტში შევთანხმდით რეალურად როდესაც შავზე ამბობენ რომ ეს არის ნარინჯისფერი და აი ამას ამბობს საზოგადოების გარკვეული ნაწილი აქ უბრალოდ რაღაც აბერაცია კი არა, დალტონიზმი კი არ დაემართათ. იმიტომ რომ ესე აწყობ და ანგარება ის რაც მაგათ აერთიანებ და პლუს შიშიც. იმიტომ რომ შიში იმს რომ დაკარგავენ იმ ძალაუფლებას, იმ ფულს, იმ მდგომარეობას და ანგარება რომ უნდათ მეტი და მეტი. ხო და აი ეს ჯგუფი თქვენ რო ბძანეთ, თამარ, რო ესო ყველა მასში ჯგუფში და პარტიაში ცეთრა თამაშის წესები თუ არ არსებობს და თუ ყველაფერი მოსულა, რაც კი მე მინდა რაც კი ჩემს მხარდაჭერს უნდა, იმიტომ რომ ის მე მჭირდება, მე მას ვჭირდები. აი ეს არის უბედურება, როდესაც ყველაფერს კადრულობს მართველი
მართველთა ჯგუფი თავის დამკაშებიანად და თვითცენზურას ეწევა ადამიანი. და ეს თვითცენზურა არის საშინელება, ეს პიროვნებას არათუ ნიველირებას ახდენს. პიროვნება ქრება და რობოტად იქცევა ადამიანი. ახლა გამახსენდა ბრუნო ბეტელჰეიმი, იყო ეგეთი ფსიქოლოგი ამერიკელი, ებრაელი, ავსტრიელი ებრაელი, რომელიც ნაცისტებმა თავის დროზე 36 წელს დააპატიმრეს, 3 წელი იყო დახაუში, მაშინ საკონცენტრაციო ბანაკში და მერე სასწავლად გამოუშვეს და ну пули მიცეს ალბათ ამერიკელმა ებრაელებმა და გაუშვეს ეს კაცი წავიდა შტატებში და იქ მერე მოვაწეობდა როგორც ფსიქოლოგი და დაწერა არაჩვეულებრივი შემაძრწუნებელი ციგნი ქვია გამძნობილი გული ხოდა და ქვესათავრია თვითგადარჩენის თვითმასწავლებელი იქ არის მოთხრობილი როგორ რანაირად რა მეთოდებით ახერხებდა ეს ნაცისტური ბანაკი ტოტალიტარული სისტემა პიროვნებაში პიროვნების ჩაკვლას. როგორ უნდა და ექცია რობოტად, მექანიზმად, რომელსაც ბრძანებას რო გაცემ, ეგრევე ის დაუყოვნ და ყოველგვარი დაყონების გარეშე ასრულებს ამ ბრძანებას. და იდეაში ყველა ეგეთი უნდა გამხდარიყო, მარტო ბანაკში კი არა, მთელი საზოგადოება უნდა ყოფილიყო რობოტებისგან შემდგარი. ბელადი, ფიურერი გასცემდა ბრძანებას და ყველა ასრულებდა. იდეალი ეგ იყო. ხო და ეს ბანაკები თავიდან ადამიანის გარდაქმნას ისახავდნენ მიზნად. მე გადააკეთე სიკვდილის ბანაკები. თქო აღმოჩნდა რომ რობოტად გარდაქმნილი ადამიანი არ არის სიცოცხლის უნარიანი. ხო და არ გამოდის საერთოდ ზდასრული ადამიანის გარდაქმნა. მაგრამ აი ერთ-ერთი მეთოდი რატო გამახსენდა. იყო არ დაინახო ესე პირობითად ესე არის. თვითონ პატიმარმა იცოდა რა არ უნდა დაენახა ბანაკში. აი დაუშვათ მოდის პატიმართა ჯგუფი და ხედავს რომ ვიღაც SSL-ი რომელიღაც ტუსას აწვალებს ჩემს ან დასცინის ან რაღაც ეს ყოველგვარი ბრძანების გარეშე ეს ჯგუფი პატიმრებისა თავს მიატრიალებს საწინეო მხარეს ფეხს აჩქარებდა რომ მალე გაევლოთ ეს რომ არ დაენახათ იციან რომ ამის დანახვა არ შეიძლება ანუ იციან რომ ეს სურდია მაგრამ ეს ამათ არ ეხებათ და თუ კიდე მომცემ ერთ-ორ წუთს აი მოდი შეიძლება რეკლამის ფერე გავაგრძელოთ მაგრამ მე დეკლაბაზე გასულის ჩვენს არ დაინახო ძალიან ესე იგი მოხუთაგულზე არ დაინახო რაც ბრძანა ახლა შენ და დეკლაბაზე გასულის წი გავამახვილოთ ამაზე არ დაინახო არის ის ერთ-ერთი რაც ნაცისტს ამზადებს და ძალიან წყალს უსხამს არ დაინახო ძალიან ფრთხილად ვიყოთ როცა არ დაინახო და როცა ადამიანები არ ხედავთ ჩვენ უნდა დავინახოთ ამიტომ რეკლამა ო ვიცით რომ იმათ არ უნდა თუ ჩვენ და გძელდება კოსილუბი ჩვენი სწორები არის თაბან ადორნელი და ირაკლი ლომოური უნდა გითხრათ რომ შეშვედენბაზე ესე იგი საკმაოდ ისე ძალიან საინტერესო ცოცხალი კამათი იყო ნამდვილი კამათი იყო ისაც რაც კამათი ქვია და არა ის რომ დესაც ესე იგი ადამიანები ერთმანეთს ცდილობენ როგორ უფრო ამოძირკონ და უფრო შეურაცხყოფიან ყენო ისე მითხარი იცი თუ არა ხა მე ასე თქვა დასვათ ესეთ მეუნები ახლა როლიტორი უკითხვა დასო გაგიგი არ ზვარი მის შესახებ რომ პოლიცია დადის ოჯახებში და ეუბნება რომ თუ ასე უნდა მიცეთ ხმა თორემ რაღაც პრობლემები შეგექმნებათ გაგიგია თუ არა რომ გასხვებული შეხედულების თუ აზრის გამო ვიღაცა სამსახური და გაუთავისუფლებელი და გაგიგია თუ არა რომ ადამიანები თქვა სკოლაში სამართლოფოში ერედებიან ერედებიან თავის აზრის გამოთქვას იმიტომ რომ შეიძლება პრობლემები შეექმნათ აი მე ზუსტად იმ შემთხვევას მოგიყვებით რომელიც ნუ დაანძულებით ვიცი რომ ასეა მე ეს მომეყვა ჩემმა ერთმა კარგმა და ძალიან სანდო ნაცნობმა მისი ნათესავი გოგონა ვაკანსია იყო გამოცხადებული ჯანდაცვის სამინისტროში და ის წავიდა გასაუბრებაზე და მას გასაუბრებაზე უთხრეს რომ შენ ავე ოპოზიციის მიტინგზე. მე როდესაც მოვისმინე ეს ამბავი, აი იცით რა არის, ჩვენ ხო ყოველს გენეტიკურად გვახსოვს რა არის შიში. ჩვენ თუ ჩვენი მშობლები მოდიან იმ საბჭოთა ეპოქიდან, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა არის შიში, რა ვიცი, ეს სისხლში დადის. ამიტომ როდესაც იმ რაღაცა წერტილს დააჭერენ, იმ წუთშივე მარტო ამის კერგე შინია. აი შიშიც იღვიძებს, რომელიც 70 თუ რა ვიცი, შეიძლება 200-300 წელიწადი იყოს. თამარ, აი გარდაიმიწყო რომ შიში გვაქვს ეს ნუ და ამის გამო მე რა იყო. მე დაიკერვი ხავს, აი რაკერვი რომ არ დაინახო ბძანა და მომეხმარა ამით. ეს ხო ნამდვილად ეცი რო ხდება. ხო, ვიცი რო ხდება, კი, ვიცი ხდება. აი ხელისუფლების წესერი ადამიანი. რატომ არის რომ ამას ვერ ხედავს? და ითხოვს დოკუმენტებს და ვერაფრით ეს დოკუმენტები ვერ მეიტანა ხალხმა და ვარცავს გაუგებრობაში. ნუ ახლა შენ ხო იცი რატო რა?
Ну, имитом ром ერთი მხრივ, აი რა არის, ქვეყანა შენ ძალიან დიდი უმუშევრობა, ხო? თუ ადამიანი დასაქმებულია, ის უკვე მადლიერია იმის, ვინც დაასაქმა. Ну, ეს არის აი ნორმალური მადლიერების გრძნობა და ბევრ რაღაცას პატიო. ანუ კაცრავად, რაც ირაკლი ბძანა, ეს და ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინი, მე მგონი და მე მგონია რომ ეს ტერმინი თუ დაფიქრებიან შეიძლება კიდევ არაფერი კარგი თავის ამის არში არ არის, მაგრამ ზუსტად გამოხატავს. არ დაინახო არის ერთ-ერთი რაც ხელისუფლების წესიერ მოქალაქეს ევალება. მას უთხეს არ დაინახო და ისიც არ ხედავს. ეგ არ უთხეს არ დაინახო. იმათმა უთხეს, აი ეს დაინახე. აი ეს დაინახე. იგივეა ეს არ დაინახო. ეგ არის მაგის შემადგენელი. და ეს გამოსწორდება, აი დრო გაივლის, ჩვენ რაღაცას გავაკეთებ და ეს და მე ვფიქრობ რომ ვინც ეს ამბობენ რომ ეს გამოსწორდება, შეიძლება გუცფელები იყოს ამაში. და ჯეროდეთ რომ ეს მართლა ესია. აი ჩვენ ლაპარაკობთ საზოგადოების დაპირისპირებაზე, ხო? დიახ. აი მე თქვენ მოიყვანეთ აი კონცლაგერის მაგალითი და აი შესონებაზე რასაც ამბობდა ვასიკო რო რაღაცას ამბობთ. ვამბობ იმას რომ ადამიანები რომლებიც ხარს უჭერენ მოქმედ ხელისუფლებას, მე ვფიქრობ რომ როდესაც სხვა პარტია მოვა ძალო ნუ აიღებს ძალაუფლებას, ისინი გადავლენ მის მხარდამჭერთა სიაში, იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც აი ამას დანამდვილებით ვამბობ, რომ ეგ ეგრეა, რომელიც მხარს უჭერს იმ ხალხს, რომლებიც არიან ხო, კონფორმისტები არიან და ეგეთი ხალხი საერთოდ ბევრია. აი, გამათებება რა ესე გეტყოდი, რომ თუ საკონცენტრაციო ბანაკში მხოლოდ ხელმძღვანელობას გამოცვლა, საკულეს ვერ მოიქცევა, მაგრამ თუ საკონცენტრაციო ბანაკს დაშლი, მაშინ შეიძლება სხვანაირად მოიქცნენ. ჩვეულებრივ ცხოვრებაში ყოველთვის არის ფენა, რომელიც უჭერს იმ ადამიანს მხარს, რომელიც არის ძალაუფლებაში. ეს ადამიანი გამოიცვლება და უჭერს მხარს სხვას. იაკი მე არამარი უმრავლესობა, რომელიც საწუხაროდ არიან ადამიანები ეს ფსიქოლოგიური ცდებით არის დამტკიცებული და შეიძლება თუ საშუალება იქით და დრო დარჩეს შეიძლება სპეციალური გადაცემაც გავაკეთოთ ამაზე ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის თორსაც და ჩაატარეს და აღმოჩნდა რომ ადამიანების გარკვეული კატეგორია მზად არის რომ ჩვეულებრივად შეასრულოს ის შავშაო გაზის კამერაში და ადამიანებს დაწვას ეს ფსიქოლოგიურად არის მაგრამ ჩვეულებრივ ვითარებაში ეს ადამიანები მოღვაწეობენ აი სულ მაინტერესებს ჩვეულებრივ ვითარებაში რომლები არიან ჩვეულებრივ ვითარებაში ესეთი გავლენები არიან საზოგადოებრივ ამ ჟღანდები ხომ ერთავს ერთ-ერთი არის არ დაინახო მათ შეუძლიათ ბათაუთ. უნარი არ დაინახონ, მაგრამ ეხლა ამჯერად სხვა რამ მაინტერესებს. საზოგადოებაში, იმ საზოგადოებაში და ევროპის კლერი პირიქით, აზრთა სხვადასხვაობა, აზრთა გაყოფა არის ძალიან კარგი. ძალიან ყველაფერზე განსხვავებული აზრი. ზოგი კამათობს, რომ ძელი კაბა უნდა იყოს, თუ მოკლე კაბა იყოს, მოდე ეჯიბრები ან ძელი თვა, მოკლე თვა, იქ არიან ხიპები, იქ არიან პანკები, თქვათ არიან ეს სერალი მოწოს, ის სერალი, ეს გუნდი, ის გუნდი. მაშინ ვიღაცა იტყვის, რატო არის ჩვენთან არაბუნებრივი? ან ჩვენთან ესეა, მე ეს ხელისუფლება მოწოს, შენ არ მოგწოს, ჩვენ ასე დავიყავით. აი მე მოგახსენებ, ვასიკო, რა შეა საქმე? ჩვენ ვაცხადებთ აპრიორი, რომ ვართ ევროპელები. ჩვენ უარყოფთ იმას, რომ ვართ აზიელები, იმ გაგებთ, რომ ჩვენი მენტალობა, ჩვენი ფასეულობათა სისტემა არის ევროპული, ანუ ჩვენ უშვებთ პლურალიზმს, უშვებთ მრავალფეროვნებას, უშვებთ დემოკრატიულ თავისუფლებებს და უფლებებს და ასე შემდეგ. მაგრამ სინამდვილეში რა ჩვენთან ახლა არის რაღაც ჰიბრიდული ავტორიტარული რეჟიმი. პოსტმოდერნისტული ეპოქის ტოტალიტარიზმი რაში განსურითი განსხვავდება იმ კლასიკური მოდელისგან ტოტალიტარიზმის, რომ თავარი რა არის, რომ ხელისუფლებას კონდეს იმის საშუალება, იმის ბერკეტები და მექანიზმები, რაც უნდა უყოს ნებისმიერ მოქალაქეს. სულ ერთია ის მილიარდერია თუ ვიღაც ბოგანო, სულ ერთია. თავარი რაც უნდა შეუძლია უყოს და ვერავინ სინამდვილეში პასუხს ვერ მოთხოვს, რაც არ უნდა უთხრა, რაც არ უნდა იყვირო, რაც არ უნდა წერო. აბსოლუტოდ ეს მასზე არ მოაქნეს არანაირ გავლენას. და მეორე, ხელისუფლება უნდა იყოს აბსოლუტოდ იზოლირებული ხალხისგან. საზოგადოება არის ცალკე, ხელისუფლება არის ცალკე და დაპირისპირება რასაკვირველია, რეალურია და ტრაგიკულია, იმიტომ რომ საზოგადოება არის ორნაწილად გაყოფილი. ის, ვინც თავის თავს აიგივებს ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ დაუშვათ მისი ნათესავი შვილი, მახლობელი, მეგობარი არის ხელისუფლებაში და ეს სისხლძე დაინტერესებულია რომ ის იქ დარჩეს, იმიტომ რომ მისი არსებობა მასზეა დამოკიდებული, მისი თქვა სამუშაო ადგილი და ასე შემდეგ. კეთილდღეობა. ანუ ეს ამას არაფერი საერთო არ აქვს დემოკრატიულ მართლობასთან და ადამიანის უფლებებთან და პლურალიზმთან. და კიდე ერთსაც ვიტყვი თუ შეიძლება, რა იმას გავაგრძელებ. თუ მომცემ ერთ წუთს
და კალოტონი თამაშის მომცა. ხო, მე თქვენ ძაით რომ ვახდენ დრამატიზებას. მე მგონია რომ დრამატიზება დღეს არათუ აუცილებელი, ეს თავისთავად უკვე არის კატასტროფული მდგომარეობა. თქვენ შეიძლება ეგრე ვერ აღიქვათ, იმიტომ რომ არა, მე ეგრე არ აღვიქვა. მიგაჩნიათ რომ საზოგადოებაში არის ნაწილი ადამიანებს, ვისაც აი ეს ქვია კონცერტები, ეს რაღაცა ისინი შადრევნები და ასე შემდეგ, მართლაც მოსწონს, ახარებს, ახალისებს და არ უყურებს ამ ცხოვრებას როგორც რაღაც საშინელებს. მე მგონია რომ ჩვენ ვართ საკონცენტრაციო ბანაკის წინა ეტაპზე, როცა ჩვენ ის დარჩება მალე რომ უბრალოდ შემოავლონ ამას ეს ქვია მართულ ხლართები. თორე შინაგანად იწება ჩვენში საკონცენტრო ბანაკის ჩვენება, რატომ? იმიტომ რომ ადამიანი თვით ცენზურას ეწევა, თვითონ აპროგრამებს თავის თავს, რომ თვითონ იცის როგორ მოიქცეს, რა კითხვაზე რა პასუხი გასცეს. ეს არის სულ ერთკაციანი საკონცენტრაციო ბანაკის ჩვენებობა მოქალაქეებში. ეგ არის ყველაზე ტრაგიკული და ეგ არის უბედურება. ეგ არის უბედურება და ამის არ დანახვა მაპატიეთ, მაგრამ მაშინ რა შეხედავ ჩვენ, რა რეალობას შეხედავ? ეს არის სწორედ. ეცეთ რატო მე არ ვთვლი რომ ეს სიტუაცია არის დრამატული და არც ტრაგიკული და არანარი არ არის. იმიტომ რომ ჩვენ ეხლა არ დავიბადეთ და ჩვენ გუშინ შვეიცარია არ ვიყავით და აი დღეს ასე არ გახდა. ჩვენ ძალიან ძიმე წარსულიდან მოვდივართ. არაფერი არაჩვეულებრივად. სუდი არ არა მე არ ხედავ რომ უარეს მომ მე ვფიქრობ რომ ჩვენ მივდივართ პროგრესის გზით. აი ყველა საში გამოიხატება პროგრესი არ გამარჯვა. აი მე არ ეცეთ რა შეასაქმე. რატო არ ხედავ ამას ტრაგიკულად? იმიტომ რომ ჩვენ არ ქონდა არანა აი თქვენ ამბობთ რომ ჩვენ აზიურია თუ არაზიური სულ ერთია. ჩვენ ძალიან დიდხანს ვიყავით სხვა ქვეყნის ძალაუფლების ქვეშ, ხო? ვიყავით ძალიან ცუდად, საბჭოთად რომ მე მახსოვს და მე მახსოვს რომ აი ლენინის ქანდაკება რომ მოხსნეს ეს იყო არა მე სხვა რაღაცა მინდა. ჩვენ ხეცენ ეს ლენინის გვაბრალო ჩამორჩუბილის ოჯახში ეს შემა ასრულებული ოცნება იყო. მე ამის თქმა მინდა რომ მე მახსოვს რა საშინელება იყო, როდესაც უნდა მესწავლა კომუნისტური იდეოლოგია თუ რაღაცა. ანუ მე ახლა უფრო თავისუფალი ვარ. კი, მე მესმის რომ ეს ჩემი თავისუფლება არ არის არაჩვეულებრივი, მაგრამ მე ვფიქრობ რომ მაინც პროგრესია და აი ჩვენ თუ ვიტყვით რომ ეხა არის საშინელი ცხოვრება და ხვალ რაღაც საშინელება მოხდება. შენ ერთი პროვოკაციული შეკითხვა გადავისვა ირაკლის მაგივრად. კი. როდესაც ჩვენ ცხოვრობდით, როდესაც ჩვენ ცხოვრობდით, მე და ირაკლის უფრო გვახსოვს ეს პერიოდი, აი ეს ფოთხრობა რო იწერებოდა იმ პერიოდში. მაშინ იყვნენ ადამიანები, რომელთაც ახსოვდათ უფრო ცუდი დრო, როდესაც უბრალოდ პიტაბრე ხვრეტდა. მაშინ რაჯობდა რომ გეთქვა რომ ეს არის ცუდი, თუ უნდა გეთქვა რომ რა კარგი და საამურია ეს ცხოვრება საერთოდ კავშირში. ეს რა არის? აი მე ვფიქრობ რომ უნდა თქვა რომ არის ცუდი და გვერდი თქვა, აი მე იმას გავაკეთებ, რომ ეს გახდეს კარგი. აი იმის გარეშე რომ ვამბობ, რას ვაკეთებ, რომ ეს უკეთესი შეიცვალოს, ცუდია. ნუ აი ეს თამარის ამ პოზიციას ვფიქრობ, ბევრი გაიზიარებს, რომ არის ცუდი და არის ცუდი და უნდა შეიცვალოს. მე ჩვენ ცუდიდან მოვდივართ. ჩვენ ცუდიდან მოვდივართ. და უარეში გადავდივართ. უარეში, რომელსაც ფორმა განსხვავებული და ისეთ უარეში კი არ გადავდივართ, უნდა გავაკეთოთ რომ არ გადავიდეთ. აი რომ სტაგნაცია არ მოხდეს. აი კი, მაგისთვის უნდა რომ არ გადავიდეთ. რომ არ გადავიდეთ, ხელისუფლება უნდა იცვლებოდეს. აი ეს უნდა მოხდეს. რომ გეთანხმები უნდა იცვლებოდეს. ნაციონალური მოძრაობასთან არ აკავშირდება. ხელისუფლება უნდა იცვლებოდეს. ეროვნებას უნდა კონდეს დამოუკიდებელი აზრის გამოთქმის საშუალება. ჩვენ არ მივედით მაკარგ ცხოვრებამდე, სადაც პიროვნებას აკმაყოფილებ. ეს ვერ მივალთ იმ მიმართულებით თუ ვიარეთ, როგორიცაც ახლა მიდის. ეს რა რევოლუცია? ეს არის რეგრესი, ეს არის დეგრადაცია. აი დაუშვათ, წარმოვიდგინეთ, საბჭოთა კავშირი. თუ ამაში გავიყინებით კი. ხო, ისა დაიშალა, მადლობა ღმერთს. და ამოვისუნთქეთ და გვეგონათ, მე პირადად მეგონა, რომ აი ოღონ საქართველოს გახდეს დამოუკიდებელი და დაიწყო ბედნიერი ცხოვრება და გულწრფელა ჯეროდა მაინც. მოესწარი. ხო და მე რა მოხდა და როგორ მოხდა ყველას გვახსოვს. მაგრამ აი ეხლა რა სიტუაცია? ჩვენ იმის მაგივრად რომ მართლა ევროპისკენ მივდიოდეთ და დასავლური ქრისტიანული ფასეულობები დავამკვიდოთ ცხოვრებაში, ჩვენ სინამდვილეში ვქმნით
ავტორიტარულ, ტოტალიტარულ პოსტმოდერნიზმს. არის მაგისი ბევრი ნიშანი, კი? არა, ნიშნები არ და ჩვენ ამაზე არ ვილაპარაკეთ და თუ ჩვენ ამაზე თვალი დავხვიჩით და თქვით რომ ევოლუცია მაინც არის, რომ ბევრი რაღაცა კაილი გაკეთდა. არა, ჩვენ თუ არაფერი არ გავაკეთეთ, რა თქმა უნდა, ცუდი მოხდება. აი, უკვე მომხდარია, ხალხო, უკვე მომხდარია, იმიტომ რომ როცა მოღალატეთ. ხორვა გრძელდება. მოღალატეთ, ცხადდება რეჟისორი, რომელმაც თქვა სიმართლე. და ქსენოფობიად ცხადდება. ეს პროცესია. აი, იცით როგორ მე ამ როგორ უყურებ, იცი? აი, ისინი ამბობენ, რომ რეჟისორ იმათმა გამოაცხადდეს, ჩემ ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ოპონენტებმა გამოაცხადდეს, რომ რეჟისორი არის ცუდი კაცი, ხო? მე კიდე მე ხო ვარსებო, მე ხო მაგ ხმა. ჩემი ხმა ხო ისმის და მე ხო რამეს ვამბობ. აი, ჩვენ შორის არის ჭიდილი და საბოლოოდ რაღაც ქართულ საქმეს გავაკეთე, მე რა ვიცი. მე სახელმწიფო არხზე რო იყოს ეს დისკუსია. სამყარო, ხო, გასაგებია. ეს რო იყოს მართლა და სხვაჭო შევარნაძის დროს იმ ავ სახსენებელ შევარნაძის დროს უფრო მეტი თავისუფლება იყო მაგაგებით რომ უფრო მეტად შეიძლებოდა დისკუსია ყოფილიყო პირველ არხზე ხო საზოგადოებრივზე ეხლა როქია საზოგადოებრივი და არ არის საზოგადოებრივი ხო და აი ისევ დაუბრუნდები აი ძალიან მოდი რეკლამის შემდეგ გავაგზავნო და მე არ გაგაცვეთით 5 წუთი იმიტომ რომ უნდა გითხრათ რომ აღმოვაჩინე და არ ვიცი ხა ტელემაყურებელ როგორ შეაფასებს რომ მე დიდი ხანია არ მომსმენია კამათისთვის იმას რასაც კამათი ქვია. იმიტომ რომ ეს არის ადამიან მე ესე ვიცი კამათი არის განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებისა, მაგრამ რომელთაც იციან რომ მაგალითად ტყეში არიან დაკარგულები და როგორ დააღწიონ ტყეს გზა. მაგრამ კამათი ვერაზოს ვერ შედგება იმ ადამიანებს შორის, რომელსაც ერთ ფიაჩია რომ ტყეშია დაკარგული და მეორე ფიაჩია რომ ვაგის პარკშია და ნაყინს ჭამს. ეს ვერ შედგება. აი ჩვენ სწორედ ეს არის რომ ჩვენ აქეთ ხარეს ეგრეთ წოდებული უწესო ადამიანები ვკამათობთ როგორ დავახცეთ უგრან ტყეს თავი ეს კამათი რომ იწება ეს უკვე ძალიან კარგია ჩვენ ესე იგი დავახცეთ უგრანს თავს ეხლა რეკლამა წელდება კონსილიუმი ჩვენი სტუფები არიან ირაკლი ლომოური და თამარ ადორდელი და შეიძლება ამ გადაცემის ერთვის გამადლობა შეიძლება ვთქვათ ცხარე კამათი მიდის მაგრამ ძალიან მოკლე კითხვა მინდა და შეძლებს და გვარად მოკლე პასუხი გამიცი მე მეჩვენებოდა ახამდე რომ აზრი დაკარგა კამათ მაშინ შენ რაღაც გარკვეულად შენ შეხედულებები გაქვს რომელსაც ძალიან დიდ პატივს შევდა ბევრ დაწეს შევეთახმები მაგრამ როცა მე მაინც იმას დაუბრუნდები აი ეს ხელისუფლების აღიარებული წესიერი მოქალაქეები რო არიან რომელთაც აქვთ უნარი არ დანახვისა არ დანახვისა შენ ზათხარო მათაც ეკამათო და ფიქრობ რომ ამ აზრი ექნება მათთან კამათ არ მიცდია და ფიქრობ რომ ამ აზრი აქვს არა ფიქრობ რომ არა ფიქრობ რომ არა ეს არის ძალიან არა მე ასე გეტყვი მე იმათან კამათ ესეთი კარგი ფინალი იყო ამ კითხვისა თუ რამე განსაკუთრებული არ გინდა იმიტომ რომ სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი მე საუბრობდი იმ ნაპრალზე რომელიც ჩვენ გაფიქრებინდეს რომ მათთან კამათ და გამოიგეს რომელიც ჩვენ გაფიქრებინდეს რომ მათთან კამათს აზრი არ აქვს ის ნაპრალი თუმცა იგი ჩვენი ცისკრილა ხორცია მე ამ ნაპრალის ამოსებაზე საუბრობდი მათი პოზიცია კამათით კი არ შეიცვლება. როდესაც სიტუაცია შეიცვლება ვიღაც ხალხის ძალისხმევით, იმათი აზრი ავტომატურად შეიცვლება. შენ როგორ ფიქრობ, მაშინ კიდე შევშეთა და ხა ილაკისთან გადავდივარ. მათ აზრს რა განაპირობებს? რა არის მათი აზრის საფუძველი, რომელსაც შე გასხვებულად სამწოლებს? ალბათ ისინი სხვანაირად ახსნიდნენ თავიანთ აზრს და ბევრ სიტყვებს იტყოდნენ. მე ვიტყოდი, რომ ეს არის სურვილი დაინახო ვარდისფერ ჭრილში ცხოვრება. იმიტომ ასე კომფორტულია. რა საფუძველი რაღაცე აწყობს? აი, რაღაც გუგრილობას ალბათ. ნუ, არათანაგრძნობას იმის მიმართ, ვის მიმართაც გამოიჩენენ უსამართლობას და ასე შემდეგ. ანუ ეს არის რაღაც ეგოიზმი, ხო, კონფორმიზმი, ხო. მაგრამ მე არ მიყვარს ამ კლიშეების მიწებება და მაგრამ კლიშეა ყველანი ეგეთები მაგრამ არის რაღაც ზღვარი რაღაც ზღვარი ასე არ უნდა გადახვიდნენ რა მაშინ პიროვნება შენში ყდება და ხსები მხეცი და ცხოველი და არა მე არ ფიქრობ რომ ამის გამო მე უნდა მათ მიმართ ესეთ სიტყვები ვიხმარ მათ მიმართ კი არა ჩვენ უნდა ჩვენ არ თქვა თავიდან დავსკო რა თქმა უნდა მე ფიქრობ რომ ჩვენ ამ წუთში მე საერთოდ ჩემი მიზანი ანუ არ მინდა თქვა რომ მე კარგი ვარ და ესენ ცუდები არ იმიტომ რომ მომედენ აღარა ვარ ჩვენ აუცილებლად როგორი ძიმეც არ უნდა იყოს, უნდა ვეძებოთ ხიდი ამ ნაპრალზე გასადები, მაგრამ ჩვენ ვერ გავდებთ ხიდს, თუ არ ვიცი რა არის ეს ნაპრალი, რამ ჩატეხა ეს ნაპრალი. ეს არის კონფორმიზმი, როგორც შემძანე თუ შეიძლება არ გინდა გეთქვა, მაგრამ შეიძლება ირაკლი ვთქვა, იქნება ანგარება, რამ დინარე ჩამოდის ამ შენ რას ფიქრობ? აი ამ ნაპრალში რისი დინარე ჩამოდის? ანგარების, კონფორმიზმის? მომისმინე. მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, გავიმეორო, რაც აქ ინტერვალის დროს იყო. რა თქმა უნდა რომ როდესაც ოპონენტს
არქმე მოგალატეს ერთი ნაბიჯი ხარ ჩება გაზის კამერებამდე დახვრეტებამდე და ჩვენ აი ამ სანამ ის ერთი ნაბიჯი გაგვივლია უნდა დროზე რა ვიცი განგაში ზარები დავარისხოთ და რა ვიცი რა უნდა ვქნათ მე არ ვიცი მაგრამ ყველამ უნდა გავაცნობიროთ რომ ეს ტრაგიკული ნახევარი ნაბიჯი მართლა ნახევარი ნაბიჯია და 30 დღე გადარჩა შეიძლება მეტი არა და ერთ რაღაცას ვიტყვი პიროვნება თუ ყოველი ჩვენგანი არ იქნება პიროვნება და თუ ყოველი ჩვენგანი არ აიღებს პასუხისგებლობას თავის თავზე და თავის ქვეყანაზე თავის შვილების მომავალზე ეს ქვეყანა იქნება განწირული და დაღუპული და ისევ დაუბრუნდები აი იმ საკონცენტრაციო ბანაკს მინდა მოუყვე ერთი მართლა გულის შემძრელი შემთხვევა აი პიროვნება როგო აი ბანაკში გადარჩენის მათ შორის ფიზიკური გადარჩენის ერთადერთი საშუალება იყო თუ შენ პიროვნებას ინარჩუნებდი და არ ხდებოდი ის რაც იმათ უნდოდათ რომ გამختارიყო ანუ რობოტად თუ არ იქცეოდი თუ იმას ბზანებებს არასრულებდი ქვია მექანიკურად დაუფიქრებლად აი მაშინ შენ ქონდა შანსი არამხოლოდ სულიერად გადარჩენილიყავ ანუ ფიზიკურადაც ეგეთები უფრო სიცოცხლის უნარიანები იყვნენ და აი რა არის იმ ციკში ერთ ეგეთ შემთხვევა დოკუმენტური აღწერილი. ერთ-ერთი მეთოდი, რომლითაც ტულსაღებს გარდაქმნიდნენ ამ რობოტებად, დაპროგრამდნენ, იყო ესეთი მეთოდი, რომელსაც ერქვა არ გამოირჩე. ანუ რა იყო? მათ ხო ამუშავებდნენ, მაგრამ ზოგჯერ და ხშირად სამუშაო იყო სულად უაზრო. და დაუშვათ ქვების გროვის ერთი ადგილი მეორეს გადატანა. და შენ თუ ამ, თქვათ, სულად უაზრო ბრძანებას არასრულებდი მორჩილად და რაღაცით თქვა გამოხატავდი შენს თქვა დამოკიდებულებას შენ უკვე რაღაცით გამოირჩეოდი და ყველაზე მეტი შანსი მომკვდარიყო ქონდა ის ვინც რაღაცით გამოირჩა თვალში რომ მოხვდა იმ SSL-ს ხო და ამიტომ ყველა ცდილობდა და ეს თვით დაპროგრამების ელემენტი იყო ცდილობდა რომ ნაცისტურ მასაში გათქვეფილიყო რომ არ მოხვედრიყო იმათ თვალში ხო და ეგეც შემთხვევაა რომ აი რაც ქვია ერთი ადგილიდან მეორეზე პატიმრების ჯგუფს გადააქვს ქვები სულად უაზრო სამუშაოა SSL-ი ამას დარაჯობს და თუცებ შენიშნა რომ ერთი საჩქაობს ანუ პატარა ქვებს იღებს და ნუ ცხადი უნდა დაისაჯოს ხო ქვებს ხო ხედავენ რომ ატყუებს ხო და გამოიყვანა და უთხრა გათხარეო გათხარა ორმო ჩადექიო ჩადგა. და ხა მეორე ჯგუფი მუშაობს, ალბათ იქიდან ვიღაცა პირველი ვინც ხელში მოხვდა, გამოათრე და უთხრა ხა მიწა დააყარე, სოცხლა დამარხეო. ესე იგი, ესე იმდა ამა თვალწინ უნდა დაისაჯოს ის ვინც მოკლედ სულად მუშაობდა. ბზანებას სულად ასრულებდა. ხა ფილმებში რა უხოლმე რომ ამას ესე იგი ჩვენ ანალ ჩვენთან არაფერი ანალოგია არ აქვს ესე იგი და პერსონაჟების გამოგონილია. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ ხო ცივილიზებული. ხო და აი ხა აგ რატო უყვები ამას? იმიტომ რომ აი პიროვნების სარ. ხო და ეს ვიღაცა ვინც ხელში მოხვდა შემთხვევით ამ SSL-ს, ამან უარი თქვა. არ დავაყრიო. და ეს იყო სრულად გაუგონარი წარმოუდგენელი ფაქტი, იმიტომ რომ ბანაკში პირდაპირ ბრძანებაზე პირდაპირი უარი ეგრევე სიკვდილს ნიშნავდა, მაგრამ ამ SSL-მა ინტუიციური ცოდნა გამოავლინა ბანაკის და ტოტალიტარიზმის არსის. პირდაპირ კი არ დახვრიტა. არამედ რა გააკეთა ეს? ის მას უთხრა ამოდიო ვინც იდა ამას უთხრა ჩადიო და ამას უთხრა დააყარეო და ამან დაიწყო დაყრა და როცა იმ ხოლმე ის თავი იყო დარჩენილი უთხრა გაჩერდიო ამოთხარეო ამოათხრეანა ამას ისე უთხრა ჩადექიო ჩადგა და აი ვინც თავიდან უარი უთხრა დაყაზე იმან ახლა დაყარა ეხა ერთი რამ არის დამარხა ცოცხლად და ეს იყო პოლონელი გრაფი გვარიც კი არის დარჩენი სტარსკა გრაფიკს და ასკა რომელიც მაშინ ვერო დაეხრიტა SSL-ს მოკვდება როგორც პიროვნება როგორც გმირი და ეხლა ამის მერე დაახრიტა ის როცა იმან დამარხა მაგრამ მოკვდა როგორც არაკაცი არარაობა გასაგებია ძალიან კაი შეხო ტოტალიტარული სისტემა ადამიანში კლავს პიროვნებას კლავს მე ერთი კომენტარი მინდა გქონდეს ძალიან ესკეგერ ხო შეიძლება გადმოგვიდეს მე მაქვს ერთადერთი კომენტარი აი თქვენ ამბობთ რომ ის ხელისუფალი რომელიც რეჟისორზე ამბობს რომ ის არის უზნეო ხო უზნეო აი ის იმას მივყევარ ჩვენ უფსკულამდე მე მინდა ვთქვა თუ ჩვენ გვყავს ხელისუფალი რომელმაც საუკეთესო რეჟისორს მის არაჩვეულებრივი გასახანი მაგრამ 8 წელი იყო ხელისუფლებაში
ეს ხელისუფალიც უნდა წავიდეს. ანუ ის რომ ცუდად იქცევა თუ კარგად იქცევა არ არის მიზეზი რომ ხელისუფლება არ შეიცვალოს. მე უბრალოდ აი ერთი კომენტარის გაკეთება მინდა. ეს იგი ეს არის დამათოს. აი იყოს ხელისუფალი არჩევნები და უნდა იყოს შეცვლის პრეცედენტი. აი იმიტომ კი არ უნდა შეიცვალოს რომ ეჯვი არ მოგწონს, ან მოგწონს. არა, იმიტომ რომ არჩევნები არის იმისთვის რომ ხელისუფლება ერთ ხელ და მეორეში გადავიდეს. და იმიტომ კიდევ ერთი რამაც არის. რო აბსოლუტურად როგორც არ უნდა გაუკვირდეთ ხელისუფლების წარმომადგენელს, რომელთაც შეიძლება კონსტიტუციაც არ აქვს წაკითხული, აბსოლუტურად არ არის ხელისუფლების საქმე, ვინ როგორი რეჟისორია და საერთოდ მოქალაქეების შეფასება, როგორი ვინ მოღალატია, ვიდა რა, აბსოლუტურად არ არის მათი საქმე. რატო მიცით, ჩვენ ამით კარგავთ საშუალებას, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ რეჟისორზე. იმიტომ რომ საკმარისია დღეს თქვა რომელი რეჟისორი. ნუ აი რატო მე საიდან დავიწყე არ არის სიტუაცია ტრაგიკული თქო, იმიტომ რომ ჩვენ მოვდივართ ესეთი წარსულიდან, რომ აი ეს ეტაპი არის ლოგიკური და ბუნებრივი. აი ამ უბრალოდ აი განვითარების არა, მე ვფიქრობ, უარესია ვიდრე იყო ცოტა ხნის წინ. შევარდნაძის დროს იყო კაოსი, მაგრამ შევარდნაძის დროს იყო ქაოსი და იმ ქაოსში რაღაცები ასე ამოხტებოდა ხოლმე დემოკრატიის სახით. ქაოსიდან გადავიდეთ ავტორიტარიზმში. ეგ ბუნებრივი პროცესია. დროებით ქაოსიდან გადავიდეთ რეკლამაზე და შემდეგ დაუბრუნდეთ ესე ვთქვა უარეს კოსმოსში. რეკლამა. წელდება კონსილიუმი და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რამ გამოიწვია სხვა საზოგადოების ესე ვთქვათ გახლეჩვა და ამასთან დაკავშირებით არის კამათი, ბუნებრივია, რომ კამათი იყოს, ვიდრე ნებისმიერ კამათ, ნებისმიერი საუბრის ფორმა, საუბრის ფორმა თუ ეს არ არის რაღაცა მოყოლა, არის კამათი და კამათის დროს ხვდებით რაღაცას. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ერთ რამეზე მაინც თქვით, მე გვი თავი მინდა ვთქვათ, რომ იმისთვის რომ კამათი შედგეს ადამიანებმა ისაუბრონ, რაღაცა ძირითად ღირებულებებზე უნდა შეთანხმდნენ. ხო, რა თქმა უნდა, არა, ჩვენ აბსოლუტურად საერთო ღირებულებები ვართ. მე მინდა გითხრა, რომ ჩვენ ახლა ჩვენ დაუბრუნდეთ და ჩემკითხებზე მინდა ვისაუბრო, რა თქმა უნდა. ჩვენს ქვეყანაში ჩვენ ამას ვერ გავეცევით, რა ვითარებაც არის. ჩვენ არა ვართ, ეს არ არის ნაძვის სათამაშო, რომ ჩავიდოთ ჯიბეში და ჩვენ მოვეპყრათ და ჩვენ ნაძვის ხეზე ჩამოვკიდოთ, როგორც ეს გვიდა. ჩვენ ვართ ის, რაც ვართ, ეს ორად გახლეჩილი საზოგადოება და ჩვენ ერთნავში ვართ. და ჩვენ მოგწოს თუ არ მოგწოს, ჩვენ ესევე ერთნავში უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება. როგორ ფიქრობთ, რა დარჩა ის, რაც ჩვენ გვაერთიანებს? მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ეს გახლეჩილობა არის აბსოლუტურად ხელმოორე. მე არ მომწონდა, მაგრამ თან გითხრა, რომ თუ სულისები ზამთ ამ გახლეჩილობას ვერ ვიზამთ, რომ მეორე მხარეს არ შემჩნევას. არა, აბსოლუტურად არა. მე იმის თქვა მინდა, რომ ეს გახლეჩილობა არის სინამდვილეში აბსოლუტურად ხელმოორე და დადგმული, იმიტომ რომ ჩვენ შორის აი ორი მხარე რო აიღო, ერთნაირი აზრის ავართ იმაზე, საითკენ უნდა წავიდეს და ანუ არ არიან აქეთ მონარქისტები, აქეთ სოციალისტები, არ არის ეგ სიტუაცია. ყველას გვინდა ერთი ბედნიერი, კარგი, მდიდარი მომავალი, ხო? არ ვიცით ესა. ხო არა, ნუ როგორ არ ვიცი, მე დაკვირვებული ვარ, რომ იმასაც. არა, მაშინ ახლა ძალიან საინტერესო კამათი იქნება. ერთი და იგივე გვინდა. უბრალოდ ეს არის. ანუ ჩვენ ქვეყანაში რა ხდება? ერთი ბიზნესკები ვდივარ. აა, ჩვენ მე იმის თქვა, მე არ ვლაპარაკობ ხელისუფალებზე და იმაზე, ვინც უნდათ რო ხელისუფლებაში მოვიდე. მე ვამბობ უბრალოდ ადამიანებზე, აი მიშისტებზე და ოპოზიციონერებზე, ხო? ყველას რო კითხო რა გინდა, მინდა რომ კარგად ვიყო და აი ეს უნდა ყველას ჟურნალისტი ხარ და ირაკლი წერალი ყველა სიტყვა სუპერმეთოდის. მე იმის თქვა მინდა რომ აი ეს არის დადგმული, ეს დაპირისპირება არის აბსოლუტურად ხელოვნური და იცით საიდან მოდის, აი მახსოვს რაღაც 2008 წელი იყო თუ რაღაცა, პოლიციის შენობასთან დიღომში მივიდა ოპოზიციონერ სოზარ სუბარიც იყო, გია გაჩეჩილაძეც იყო და იყო იქ ესეთი მომენტი, როდესაც აქ ვინც იდგა ხალხი ყვიროდა საქართველოს და იქიდან ყვიროდნენ, იქ იდგა პოლიციელები, ნუ ისავდნენ და ის ყვიროდნენ მიშა. აი ეს ეს ოპტიმიზმის საფუძველს კი არ მაქვს. გაბოხტა ხო და აი გარი ერთი მომენტი, მეორე როდესაც არა, იქ უკაცრავ დაუთავროთ. შენ რა მახსოვს რაც მოხდა ხო? იქ რა მოხდა? იქ ამოთხარეს ადამიანს თვალი. გარდაებისა, მარტო მიშაბიშა არ იყვირეს. ხო, რა თქმა უნდა, ამოთხარეს თვალი, იმიტომ რომ ისროდნენ ამ ტყუებს და ერთ ყოველას ბევრს მოხდა და ის ადამიანი რა თქმა უნდა არავის არ ახსოვს. მაგრამ ეს აი ეს ხდება, როდესაც იყოს სიმღერა მიშა მაგარია და ხალხი ვიღაც აღეკვამდა ამას როგორც იუმორისტულ სიმღერას. აი, ну, აი ასეთ შედეგებამდე გადიხარ, მაგრამ ეს არ არის ტრაგედია. ეს არის ბუნებრივი პროცესი, ამას თქვა. მე მიმაჩნია, რომ ეს არის კატასტროფა, ეს არის ტრაგედია და ბუნებრივი რატომ არის ეს? აი ამაზე ჩვენ გქონდა ცირე კამათი, ცირე მაგრამ ცხარე იმ ინტერვალის დროს და ასე იყო. მე გირჩევ, რომ
ჩაიწერო ფარული კამერით, აი ინტერვალების დროს რაც ხდება სტუდიაში, შეიძლება უფრო საინტერესო იყოს, ვიდრე ისაც პირდაპირ ეთერში. თუცა თამარი სილამბულეში თუ კარგად გავშიფრთ, ამბობს ცნობილ სიტყვას, აწყო თუ არა ხოლოს მომავალი ჩვენია. ანუ ამ ჩარჩოში მე ერთი რაღაცა მინდა რომ დავაზუსტოთ. ქალბატონი თამარი ამბობს, რომ ეს ყველაფერი ბუნებრივია, თუნდაც ჩვენს ქვეყანაში, აბა სხვანაირად როგორ იქნებოდა, ანუ ჩვენ ხო სხვანაირად ვერ იქნებოდა, მე ასე ვიდრე კილები ვართ თურმე გამოდის. ესე იგი, ჩვენ გვაქვს მონური სული ტოტალიტარიზმისგან მიდრეკილება, მინდა რომ შეშინებული ხალხი იყოს რა. შეშინებული რას ნიშნავს? Ну, იმიტომ რომ ძალიან საუკუნეები გვაშინებდნენ და შეგვაშინეთ. ჩვენ არა ვართ ინგლისელები. ჩვენ იმით მოგვაქვს თავი. ჩვენ არა გვაქვს გამარჯვების ისტორია. გვაშინებდნენ, არ გვეშინო და მაინც. ხო და ჩვენ თუ შევშინდით, მაშინ არც მორალური ძალა არ გქონდა არაფერს. არც კანდამებს ძალა. მომავალი არ გვექნებოდა არც შენ რომ იყო ხელისუფლებაში. მაპატის შენობით რომ საუბრობ ჩვენ გვაქვს ეს თურთიერთობა. შერობიყო. შენ მithubetes თუ ესეთი შეშინებულები ვართ. შენ შეა გააგრძელებდი ხალხის შეშინებას? მე შეიძლება მოვიდე ხელისუფლებაში. თუ ამ ხელისუფლების სამცირი მარქსის ეს მოვისპო რომ ამაზე უარესი გავაკეთო. ანუ რა ვიცი ახლა რას მეკითხები. კარგი და მეორე ჩვენ რო დავახციოთ თავი მას, უნდა კარგად გავაანალიზოთ. შენ იცი საზღვარგარეთი და ბევრი ქვეყანა გეგულება ევროპაში, სადაც ხელისუფლება გამოვადა ესე და უცხებს მოქალაქეებს დაყოფას, რომ მე არ მაინტერესებს კანონთან მიმართებაში კი არა, აი თქვენ ხართ ადგან ასე ფიქრობთ მოღალატეები და რადგან აი ესე არ ფიქრობთ, არა ხართ მოღალატეებიან და პირიქით. ბევრი ქვეყანა გეგულება იმ ევროპაში, რომელიც გადაც შევძანე რომ ორივე მხარე ერთად მივდივართ. არა, მივდივართ, მაგრამ რა არის, აი ისე ევროპაში უნდა უნდა ავიდეთ, რომ კანონმა და რაღაც საზოგადოების წესება არ მისცეს საშუალება თალკე უტერულებას ეს თქვა. კაცებიც უნდა გავხსნათ და ეკონომიკაც უნდა გამოვითაროთ. მე გეკითხები, რომელ ქვეყანაში გეგულება ევროპაში ან ამერიკაში რომ ხელისუფლება საკუთარ თავს სამისუფლეობის წესს? ხო, არა, რა თქმა უნდა, ხო, არა. მაგრამ გაგონდება ისეთი ქვეყნები? ლათინურ ამერიკაში ალბათ დიდი გასაკანი. კიდე ხوار გაგონდება რაღაც ქვეყნები, ალბათ თქვა. აბა ბელორუსიაში როგორ არის? ბელორუსია კაც უარესი ხდება ავღანეთში და იქი ჩადი ქვევი და მიანმაში და საშინელებები ხდება. ნუ რა, ჩვენზე ცუდი ფაქტია. ბალტიისპირეთში არ ხდება. არ ხდება. და ამობშურდა ეს არის ისტორია. გავიგე. ეხლა ჩვენ ავთარებთ ამას. შენაო თავარო, ეს რაც ჩვენ და ხელისუფლება აკეთებს, ეს არის ცუდი, მაგრამ ეს არის ისტორიული კანონზომიერება. ირაკლი ამბობს, რომ რატო რა დავაშავეთ, ხო გიცნობდითო, ცოტა ხნისი ხვერთნაირად ვაზროდეთ, რატო შვები ამასო, თუ სწორად აღვწერთ. მე კი, სწორად ამბობ, კი დავამატეთ. არის მექანიზმები საზოგადოებაში, სამშობლოზე გადის რა. რომ მოდის ახალგაზრდა მმართველი, რომელიც დაამკვიდებს დემოკრატიას და არა რაღაც ავტორიტარიზმს და მერტპირობულ მმართველობას, ხო? ხო ეგრე იყო. ჩვენ ყველას გქონდა, ყველას არა, მაგრამ ბევრს და მეც მათ შორის მეც გქონდა იმედი, რომ ეს მართლაც ესე იქნება, მეც ვიდექი მეგრეწოდებული ვარდების რევოლუციის დროს, იმ მოედანზე. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი თურმე, არ ვიცი, ნელ-ნელა გამოიცვალა თუ თავიდან ესეთი მზაკრული მზაკვები გქონდა, არ ვიცი. ალბათ, აი ნელ-ნელა და იმ გარემოცვამ და იმ, აი რასაც თქვენ ვზანეთ, რომ იმ მზაობამ, რომელიც ქვემოდან მოდის, ჩამოაყალიბა აი ესეთ ერთი სხვა გროტესკულ პაროდონ მეორესმა საზარელ ავტოკრატად. იმიტომ რომ საზოგადოებაში ამ ეტაპზე არის ისეთ მექანიზმები, რომ გავდივართ ამ შედეგზე. აი აქ პიროვნებაში არა. მექანიზმებს კი არ ქმნით, მექანიზმებს აქ ღრმა საფუძველი ჩვენ ცნობიერ ასეთ აი ამ ეტაპზე ვართ განვითარებული. ჩვენ არა ვართ აღმოსავლური მენტალიტეტის მქონე ხალხი, აზიას გულის ხალხი. ხო არა, საბედნიეროდ. ჩვენ მაინც შინაგანად ვართ, მართლაც ვართ ევროპელები, მაგრამ მთელი უბედურება ის არის და ჩვენი პრობლემა რა არის? ჩვენ ვართ სრულიად თავისი მენტალიტეტით არაევროპელი მართველების ხელში. იმიტომ რომ მაგათვის აბსოლუტურად აფერს არ ნიშნავს ცალკე აღებული ადამიანი. მაგათვის ხოლმე საკუთარი ნება, სურვილი და ინტერესი არის ყველაფერი და თავის თავს აიგიოს მართველი თავის ქვეყანასთან და დავით აღმაშენებელი მე ვარო ახალიო და ეს ხო ნონსენსია, ეს არის. და აი მოდით ვეცადოთ შემდეგი ხელშეკრულება ეგეთი აღარ არის. აი თამარ, ესე იგი შეიძლება რაღაცას ახლა მე მგონი როგორც ირაკლის არ დაინახო იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ვფიქრობდი კიდე უფრო ჩამოვყალიბდი. სერტესია ხომ ახლა ახალს შეძლებია მithubetes დელეგატაციაში გაიგო, მაგრამ რაღაცას ფიქრობდა იმას ახალი დაერქვა და მე უფრო შეიძლება მე არ დაინახო, დავინახე და მე მივხვდი ერთი სენი რაც არის ჩვენთვის, მივხვდი ყოველ შემთხვევაში ამ ქვეყანას ჯანსაღად აწევს რომ არიან ადამიანები რომელთაც პრინციპად გაიხადეს არ დაინახო.
ხო, მაგრამ მე ძალიან დიდი მეცვაზნებს ასე შენამობ, ხა დავინახე, შენამობ, რომ ჩვენ ამის შეცვლა შეგვიძლია, ჩვენ თავშია პრობლემა და არა რეჟისორში, თუ რეჟისორში, თუ ხელისუფალში, ამას ამბო. ჩვენ შეგვიძლია ეს. მაგაში ეცეთ რა არის პრობლემა, რომ მე უფრო იმისი შემეშინდებოდა, რომ მოვა სხვა კარგი ადამიანი და გაფუჭდება, იმიტომ რომ სისტემა მას გაფუჭებს. მე საშიშროებას ამაში ვხედავ. ჩემთვის ადამიანი საერთოდ არ არის რა პრობლემა, რა. მე საშიშროებას ვხედავ, რომ შეიძლება მოვიდეს სხვა ხელისუფალი, ძალიან სუფთა ხელები და სუფთა გული და თვითონ აი სისტემამ, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში არის გაამწარი, გააფუჭოს ის და ის გახდა. რა უნდა ვქნათ? და ვერაფერს ისეც ვერ ვიზამთ, რომ გავაკეთოთ იმაზე მეტი ნაბიჯი, რომ იცით როგორ არის, აი გადაღმა ნაპირზე ვერ გადახტებ, უნდა ფთხილად გაიარო ფსკერზე, ისე რომ დინება მარ წაგიოს რა. ეხლა მაგალითად ძალიან კონკრეტულად ადამიანებს უნდა უთხრა, რომ არ შეიძლება რომ 8 წელს მეტი ერთი და იგივე ძალა იყოს ხელისუფლებაში. ეს კარგისკენ არ წაგვიყოს ყველა შემთხვევაში, როგორადაც არაჩეულებრივი ეს. ანუ შეეუფრო დების შემთხვევაში ეს უნდა შეიცვალოს. აბსოლუტურად, აი არაჩეულებრივი ხელისუფალი რო ყავდეს დავით აღმაშენებელი. აი 21 საუკუნეში ის უნდა ჩაანასულოს, ხოს მიშა სააკაშვილო, მაგრამ სხვა ლოგიკა ამაში. მე მაინც და მაინც არ ამგონია. ანუ მე ისეთ რას არ ვიზიარებ, რომ თავარი ადამიანი იყოს კაი და იყოს უსასრულო. ნუ თავარი ამბობს რომ თავარი ამბობს რომ ირაკლი, მე მგონი ესე მეხუთი რომ ეს შესაძლებელი არის და უცვლელი, შეუცვლელი არის, შესაძლებელი აუცვლებლად. აბსოლუტურად, ხო. ხო, უნდა ეს ცვლილების ჩვევა უნდა გამოვიმუშაოთ, აი ეს თქმა მინდა რა. მაგრამ თავარი რა? და თუ ეწოდინება თუ კაცო. ადამიანი თამაშის წესი იყოს ადამიანს კონდეს გარანტირებული უფლებები, უსაფრთხოება. არავინ არ მოგცემს მაგ გარანტიებს, რა, აი უნდა იბრძოლოს საზოგადოება. ბრძოლითარი მოსაპოვებელი. ინგლისში ამდენ საუკუნე იბრძოდნენ, სანამ მიიღეს ის, რაც მიიღეს, ხო? და მე მთელ მსოფლიო მე აიღო ეს მოდელი. ესე იგი ანუ ბრძოლა ამ თავარი. მე ორი დავდავი. ბრძოლა აუცილებელი. ბრძოლა აუცილებელი. ჯერ საკუთარ ავტორებს ხედავ და ორი რამ დავაკეთე. გასაგებია რომ ერთი რომ ის დაერაქვა და ეს შეფთვის მნიშვნელოვანი არ დაინახო, რომელიც ამ ეპოქას, რომელიც ამ ჩვენ იმას დაარქვა ირაკლი ბეფიქროს სახელით, ჩემთვის ერთ მნიშვნელოვან მოვლენას, რაც ჩვენ წარწუ დროში ხდება. მეორე რაც თამარ მარბძანა რომ ეს აუცილებლად უნდა შეეცვალოს და ჩვენ შეგვიძლია და შე რომ ინგლისი ახსენე უცებ და ჩვენ უძლობაზე გამახსენდა ეს ცნობილი ფილმი რომელიც ახლა გარკვეულწილად პათეტიკაა და ჩვენს რომ გაგონდება რომ იქაც რო უჭი შოტლანდიელებს ახლა და მე არ ვიტყვი ახლა ოკუპანტის ენაზე და ქართულად თარგმან შესია რომ და ერთხელ გამოვიდნენ რომ შიერიო ტიტველიო შეციებული შოტლანდიები და მოიპოვეს თავისუფლებაო თავისუფლება უნდა მოიპოვოთ ჩვენ თვითონ მაგ ამოვიდეთ ამი დავასრულოთ და ჩვენ შევხვდებით ორშაბათს 8 საათზე და ვიყოთ ესე ოპტიმისტურად, რაც თამარ ბარბძანა აწყო თუ არ აწყოლოს, მომავალი ჩვენია.